იცი რა არის? მე ყულაბა გავტეხი და ხინკალზე გეპატიჟე. მაგარია. მეგობრად ყულაფერ თუ ხინკალს არ მომთან. მოგიდა ხო, მოგიდა. თედოთ დაურეკე. კარგი. დედა, დედიკო. დაიწყო. მაპატიე რა, ბორშვე შევჭამ. რატო რა ხდება? მათემატიკის ამეცადინოთ მივდივარ გიგასთან, ხვალ საკონტროლო გვაქვს. მერე საჭმელი? რომოალ მერე შევჭამ. პირბადის წაღება არ დაგავიწყდე. კარგი. ოცისალი, ოცისალი ხინკალი მარტო მე არ მეყოფა. შენ რა, ოცისალი ხინკალი შეჭამ? კი, შევჭამ. ოცისალი? კი. მოდი, ნიშნავი დავდოთ. მოდი. მათემატიკას მეცადინეო? ყოჩა თქვენ, მე თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. მოგშირდებოდა. ეს! რა ჭირს ამას? რა